მოგესალმებით, გრძელდება რუბრიკა გაიგე მეტი COVID-19-ზე, რომელიც ჟურნალისტიკის რესურს ცენტრთან ერთად მზადდება და გაეროს ბავშვთა ფონდისა და ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მხარდაჭერით ხორციელდება. ბოლო პერიოდში განვითარებული მოვლენები და COVID-19-ის ახალი დადასტურებული შემთხვევები შესუსტებულ რეგულაციებს უკავშირდება. გურია მწვანე ზონის სტატუსი დაკარგა, თუ როგორ აფასებს ადგილობრივი მოსახლეობა მიმდინარე სიტუაციას, უფრო ვრცლად ნახავთ ჩვენს რეპორტაჟში. გურია მწვანე ზონის სტატუსს 4 სექტემბრამდე ინარჩუნებდა, თუმცა ამ დროინდელი მონაცემებით 9 შემთხვევა დასტურდება, რომელიც ბათუმში ქორწილის კლასტერს უკავშირდება. გურიის რეგიონში, კონკრეტულად კი ოზურგეთში მოსახლეობა აღნიშნულთან დაკავშირებით ინფორმირებულია და ეპიდსიტუაციას მძიმედ არ მიიჩნევს. Როგორც თავად აღნიშნავენ, მომხდარს ეგუებიან და ცდილობენ ყველა ძირითადი რეკომენდაცია დაიცვან. შიში თავიდან ძალიან დიდი მქონდა ის უბრალოდ რო იყო და ახლა შედარებით თითქოს შევეჩვიეთ ამ იმას სიტუაციას. რაც შეეხება სკოლაში მუშაობ მე და აი იმდენად ვარ ახლა ცოტა დაძაბული რეკომენდაციებს ღებულობთ, ყველაფერს ვაკეთებთ იმას და ყოველ დღე ვემზადებით იმისთვის, რომ ბავშვებს რაიმე საფრთხე არ შეუქმნათ. და პირადად ოჯახშიც რა თქმა უნდა, შემოგვეპარა ოზურგეთი მწვანე ზონა იყო და აღარ არის ახლა და ამას ცოტა ისე ვიყურებთ რა. ცოტა შიშით რა თქმა უნდა, ხო. შიშით უყურებთ და ვცდილობთ როგორმე ყველანაირად დავიცვათ. თან მithumedes ბავშვები მყავს სახლში და თუ დავიცავთ წესებს, ასე არ უნდა შეგვეშინდეს. თუ არ დავიცავთ, რა ვიცი აბა. მაშინ მოგვიწევს კორონავირუსის გადატანა. არა, მე ვცდილობ რომ დავიცვათ წესები. დისტანციასაც ვიცავ და ყველაფერი. კი, ვიცავ ძალიან, იმიტომ რომ მეშინია ყველანაირად ვეცდები რომ თავი დავიცვა. მაგრამ ეპიდსიტუაცია საქართველოში ახლა ნორმალურად ითქმება, ამაში მე ორ აზრი არის, იმიტომ რომ მთელ სოფლიოში გავრცელებულია ძალიან სერიოზულად და ჩვენთან უკვე ნორმალურად არსებობს. ვიცავ მე ყველანაირად და ჩემი ოჯახის წევრები ყველა იცავს. ანუ ბოლო დროინდელი ამ სიტუაცია იციდან როგორ შეაფასებთ ყველაფერს? ნუ რა სიზამ ეხლა მაგი მერტის ნება. ჩვენი ექიმები ყველაფერს აკეთებს, რომ ნორმალურად ხალხმა და რეკომენდაცია უნდა დაიცვას ყველა. ვიცი, საფრთხილოა და საგანგაშოა, რა ვიცი, ძალიან დიდი ისა რიცხვი. ანუ თქვენ თავად თუ იცავთ ამ რეკომენდაციას? რაც შემიძლია ვცდილობ დავიცვა და ჩემი ოჯახის ყველა წევრი სერიოზულად ეკიდება ამ პანდემიას. ანუ ჩვენი ამ რეგიონის სიტუაციას როგორ შეაფასებთ ანუ რას ფიქრობთ? რეგიონში, რა ვიცი, არა, ისე მძიმე მდგომარეობა ჯერჯერობით ავნახოთ როგორ იქნება. მწვანე ზონა რო აღარ არის, ანუ რამდენად შევაგოთ უნდა რომ არ მეშინია, რა ვიცი, კი დავდივარ და შვილო რო თვარ გამევედი, ვინ იმას იზამ, საჭმელის ფული მაინც მი. პენსია არ ყოფნის მა 1-220 ლარი აფერი არა. ხომ არ გამევიდე რა, 2 კვირა დაჯინენი მასში არაფინა დახმარება აფერი არ მიღია და მეტი რა უნდა ქნა. ეს მაღაზიაში შევდივარ პირველად ვიკეთებ. ანუ შიში ხო არ შემოგეპარათ ანუ ამ ბოლო პერიოდში არის თქვენ აწარმოებდგინე არა, იმისა რომ 85 წლის ვარ და თუმცა ვალარჩი დროია. აუცილებლად ყველას უნდა ქონდეს პირბადე და იცვას დისტანცია რომ გადავარჩინოთ ჩვენი შვილები, ჩვენი თავი და ყველაფერი. დიახ, ანუ ბოლო პერიოდში ანუ რაც ძალიან ცუდი სიტუაცია არის, ჩვენი ბრალიც არის ნახევრად, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცავთ იმ პირობას, რაც რეკომენდირებული არის. ეპიდსიტუაციის შეფასებას დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი სახელმწიფო რწმუნებული გურიაში ზურაბ ნასარაია აკეთებს. რა პრევენციული ღონისძიებები ტარდება რეგიონში COVID ინფექციის ასაცილებლად? ამ და სხვა საკითხებზე სტუმარ ჩვენი ჟურნალისტი ნინო ვაშალომიძე ესაუბრა. მოგესალმებით, დღევანდელი გადაცემის სტუმარია სახელმწიფო რწმუნებული გურიის მხარეში ზურაბ ნასარაია. ბატონო ზურაბ, მოგესალმებით და მადლობას გადაგიხდით გადაცემაში მონაწილეობისათვის. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენ მაყურებელს. თუ შეიძლება რომ ეპიდსიტუაციის შეფასება გავაკეთოთ, რაც დღეს გურიაში და დღევანდელი ეპიდსიტუაცია და ზოგადად ბოლო პერიოდის. რამდენად გვაძლევს ეს ეპიდსიტუაცია შეშფოთების და შეშფოთების საპაპს? მოგეხსენებათ, გურია დღემდე ინარჩუნებდა მწვანე რეგიონის სტატუსს. ქონდა სამწუხაროდ რამოდენიმე შემთხვევა, რომელიც ჩვენს რეგიონში დაფიქსირდა, რომელიც უკავშირდება ბათუმში როგორც დონას კლასტერს, ასევე ქორწილის კლასტერს, თუმცა საბედნიეროდ ჩვენი
შესაბამისი სამსახურების, როგორც ჯანდაცვის მუნიციპალური სამსახურის, ასევე ეპიდემიოლოგთა ოპერატიული ჩართულობით და თვითონ სოფლის წმუნებულების გააქტიურებით მოხდა შესაძლებელი, რომ ოპერატიულად მივიღეთ ინფორმაცია შესაძლო დაინფიცირებებთან დაკავშირებით, მოხდა პრევენციული ღონისძიებების გატარება, დადგინდა ყველა სავარაუდო კონტაქტები, შესაბამისად მოხდა ტესტირება კონტაქტების, არა მარტო კონტაქტების მთლიანად სამეზობლო წრის, რომელსაც ეს ადამიანები ცხოვრობდნენ და საბედნიეროდ პასუხები, რომლებიც ჩვენ დაგვიბრუნდა, გარდა დაინფიცირებულებისა, არის ყველა უარყოფითი. დღეს მდგომარეობით ჩვენს რეგიონში 9-მდე ადამიანია დაინფიცირებული, რომელიც როგორც გითხარით, სხვადასხვა კლასტერს უკავშირდება. 9-ვე გადაყვანილი არის შესაბამის სტაციონარებში და მიმდინარეობს ექიმების ზედამხედველობის ქვეშ მათი მკურნალობა. მე მინდა მოუწოდოთ ჩვენს მოქალაქეებს, როგორც ადრე, ესე დღესაც გამოიჩინოთ მაქსიმალური სამოქალაქო პასუხისმგებლობა, მოვერიდოთ თავმჯდომარეებს, შეკრებებს და რაც შეიძლება სწრაფად მოახდინოთ ინფორმირება ჩვენი ჯანდაცვის სამსახურების იმისათვის, რომ პრევენციული ღონისძიებები იქნეს ოპერატიულად გატარებული. პრევენციულ ღონისძიებებში რამდენადაა ჩართული სამხარეო ხელისუფლება, ანუ ადგილობრივი ხელისუფლება და სამხარეო გულისხმობ, რომელსაც ეპიდემიოლოგები აწარმოებენ ამ დღეებში და თქვენ რამდენად ხართ საქმის კურსში და რამდენად კომუნიკაცია გაქვთ ამ ადამიანებთან? პირველივე შემთხვევის დაფიქსირებიდან ოპერატიულად ბუნებრივია მოხდა ადგილობრივი რეგიონალური საკოორდინაციო საბჭოს შეკრება, სისტემატურად ხვდებით ჩვენ კოლეგებს, როგორც პირდაპირ ჩართვებით, ასევე ადგილზე მოსვლით, ანალიზს ვუკეთებთ საათობრივად, თუ რა მდგომარეობა გქონდა რეგიონის მასშტაბით და სწორედ ამას გულისხმობდი, როცა ვამბობდი ოპერატიული მუშაობით ჩვენმა ჯანდაცვის მუშაკებმა, პოლიციის მუშაკებმა, რომელიც რეგიონში ყავს და ყველა იმ ადამიანმა, რომელსაც ევალება სამსახურეობრივად ამ პროცესში მონაწილეობა, აქტიურად ჩაერთნენ და შესაბამისად მოხდა ასე ვთქვათ, პირველადი კავშირების ოპერატიული დადგენა, მათი გატესტვა, გადამოწმება და დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ რეგიონში ასე ვთქვათ, ვინარჩუნებთ სტაბილურობას და არ არის ის საფრთხე მოსალოდნელი, რომ ამ არსებული კონტაქტებიდან მოხდეს გავრცელება. თუმცა პარალელურად ჩვენ არ ჩერდებით და მოხდება პარალელურად იმ ადამიანების განმეორებითი ტესტირება, ვისაც პირდაპირ კონტაქტი ჰქონდა დაინფიცირებულ ადამიანებთან. აი, ბატონო ზურა, გარდა ეპიდკვლევებისა, რომელსაც აწარმოებენ შესაბამისად სპეციალისტები, ვთქვათ, ადგილობრივი ხელისუფლება რა პრევენციულ ზომებს ატარებს, რომ თავიდან ავიცილოთ, რაც შეიძლება მეტი ადამიანის დაინფიცირება? მოგეხსენებათ, რომ უწყებათა შორისი საკოორდინაციო საბჭოს ხდომა გაიმართა, სადაც მიღებული იქნა ახალი შეზღუდვები. ესე იგი, დაწესდა შეზღუდვები როგორც დახურულ სივრცეში, ასევე ღია სივრცეში სხვადასხვა ღონისძიებების გამართვასთან დაკავშირებით, მათ შორის არის სარიტუალო ღონისძიებები, ეს იქნება დაბადების დღე, ხორციელი, ხელეხი, მესმის ამ ადამიანების საც დაგეგმილი ჰქონდათ ბუნებრივია წინასწარ თავიანთი ღონისძიებები, მაგრამ გამომდინარე არსებული სიტუაციიდან, რაც ზოგადად არა მარტო ჩვენ რეგიონზე საუბრობთ, არამედ ზოგადად მეზობელ რეგიონებშიც არსებობს, დაწესდა ზოგადად ქვეყნის მასშტაბით ეს შეზღუდვები და აიკრძალა სარიტუალო ღონისძიებების ჩატარება როგორც დახურულ, ასევე ღია სივრცეებში. რაც შეეხება თეატრებს, კინოს, ბავშვთა გასართობ ცენტრებს, დაგეგმილი იყო 15 სექტემბრიდან ამ რეგულაციების მოშვება და მათი გახსნა და შესაბამისად ეს ძალაში რჩება და გადაიდო 1 ნოემბრამდე ამ ასე ვთქვათ დაშვებების გავრცელება, ესე იგი კიდევ ერთხელ მეორე ეს ეხება ბავშვთა გასართობ ცენტრებს, კინოთეატრებს, თეატრებს და ასე შემდეგ. აი ბატონო ზურა, დღევანდელი ეპიდსიტუაცია გურიაში ხო არ იძლევა იმის საბაბს, რომ ვთქვათ სკოლები და ბაღები შესაბამისად სამგზელო დაწესებულებები გადაიდოს. მაგალითად ვიცით, რომ ბათუმში ეს 1 ოქტომბრამდე გადადებულია სწავლის პროცესი და გურიაში რა მოხდება და როგორ იგეგმება? გურიაც ემორჩილება ამ რეგულაციებს
ვინაიდან გურიაში არ გვაქვს ჩვენ ერთი გავრცელების საშიშროება ამ ეტაპისათვის, შესაბამისად 15 სექტემბრიდან ჩვეულებრივად სკოლები დაიწყებს ფუნქციონირებას. რაც შეეხება ბაღებს, დაგეგმილი როგორც იყო პირველი რიცხვიდან მოხდება ბაღებში ბავშვების მიღება იმ რეგულაციებით, რაც დღეს დაწესებული აქვს განათლების სამინისტროსა და ჯანდაცვის სამინისტროს, ამ ეტაპისთვის გურიის რეგიონის მასშტაბით ყველა სკოლაში მიმდინარეობს შემოწმება, როგორც შრომის ინსპექცია მუშაობს, ასევე სურსათის ეროვნული სააგენტო და ის სპეციალისტები, რომლებიც ვალდებული არიან ამ სკოლების შემოწმებაზე. შემოწმების შედეგები გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ჩვენ არ გადავდოთ სასწავლო თარიღის დაწყება და შესაბამისად 15 სექტემბრიდან მოხდება სკოლების გახსნა და ბავშვების ჩვეულებრივად მიიღებს გააგრძელებენ სწავლას. რაც შეეხება ბაღები, როგორც კი მოვჩებით სკოლების შემოწმებას, შესაბამისად გადავერთვებთ ბაღებზე და იმ სტანდარტების მიხედვით, რაც დადგინდა განხორციელდება ბაღებში. ბატონო ზურა, საინტერესოა იმ პატარა ეპითაფეთქების კერებში, მაგალითად ლაითურში, იგივე ასკანაში, ხო არ მოხდება იქ შეზღუდვები და მაგალითად დროებით შეჩერება, თქვათ, სწავლის არ განახლება. რახან თქვათ კერა იყო და შესაბამისად დაინფიცირებული ყავდათ. დღეს ასებული ინფორმაცია და რაც ჩვენ გვაქვს მასალები, მათ შორის PCR ტესტები ახსნებს ის გაგაშესაკუთრებას გამომდინარე ყველა კონტაქტი, რომელიც ამ ადამიანებს ჰქონდა, იყო დადგენილი. შესაბამისად, კონტაქტის მქონე ადამიანებთან იქა PCR ტესტები ჩატარებული. ყველა პასუხი არის უარყოფითი. ამიტომ ვარ თამამი ამ შემთხვევაში და ვამბობ, რომ არანაირი საფრთხე და არანაირი დაკეტვაზე არ არის საუბარი. ჩვენ გამეორებით კვლევას, რა თქმა უნდა, კიდევ ჩავუტარებთ, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ხაზგასმით დღეს არანაირი საფრთხე იმისა, რომ გურიის რომელიმე სოფელი ან რომელიმე უბანი დაიკეტოს რეგიონში, ამის საფრთხე არ არსებობს. ბატონო ზურა, და ბოლო კითხვა ალბათ, თქვენი რჩევა, თქვენი რეკომენდაცია რა იქნება მოსახლეობის მიმართ? ერთგვარად მოდუნდა მოსახლეობა რაღაცა აღარ უფრთხილდებოდა ისე საკუთარ თავს, როგორც უფრთხილდებოდნენ, რეგულაციების დაცვაც არ მიმდინარეობდა. თქვენ როგორც სამხარეო ხელისუფლების წარმომადგენლის თხოვნა რა იქნება მოსახლეობის მისამართით? ჩვენ რა თქმა უნდა საკოორდინაციო საბჭო ადგილობრივი მუშაობს აქტიურად. გავეცით შესაბამისი დავალებები. ყველა სოფლის წყვილებულზე არის მითითება მიცემული, რომ დაიარონ მოსახლეობა, მიეცეთ გაფრთხილება. ასევე გაფრთხილებულია ყველა რესტორანი, კაფე-ბარი, რომელიც რეგიონში არსებობს. გაფრთხილებულია ავტოსადგურები, რომლებიც გზათა გადაყვანას ახდენენ, რომ მაქსიმალურად მოახდინონ დეზინფექცია თავიანთი სამუშაო ადგილების და მიკროავტობუსების. რესტორნები გავაფრთხილებთ, რომ თავიანთი ინიციატივით მიმართონ შესაბამის ლაბორატორიებს და ჩაიტარონ PCR ტესტები, იმისათვის, რომ აცილებული იქნეს მოსალოდნელი საფრთხეები. გაფრთხილებულია ყველა ბაზრის ადმინისტრაცია, რომ გაანკაცონ კონტროლი ბაზრის შესასვლელებზე, მოხდეს შესაბამისი თერმოსკრინინგი და სადეზინფექციო ხსნარების გამოყენება. მიმართავ მოსახლეობას, რომ ჩვენ ბუნებრივია ამ კოვიდი არ დაგვიმარცხებია, რომ გვიწევს კოვიდთან ერთად ცხოვრება. გამომდინარე აქედან უნდა მივეჩვიოთ წესრიგს და მე პირიქით მადლობა მინდა უთხრა გურიის მოსახლეობას, რომ ესე გულისყურით ადევნებს თვალყურს ყველა ინფორმაციას, რომელიც კოვიდთან დაკავშირებით ვრცელდება, არა მარტო ჩვენგან, არამედ ზოგადად მედია საშუალებებით და იმ სამოქალაქო პასუხისმგებლობისთვის მინდა მადლობა გადავუხადო, რომელსაც ეს მოსახლეობა იჩენს. თუმცა სიფრთხილე უფრო მეტია საჭირო და ამიტომ მოუწოდებდი ყველა ჩვენ თანამოქალაქეს თავი ავარიდოთ. სხვა რეგიონებში თუ ამის აუცილებლობა არ არის გადაადგილებისგან, უმეტეს ისეთ ადგილებში, სადაც უკვე დაფიქსირებულია COVID დაავადებული, ინფიცირებული ადამიანები და მაქსიმალურად შევზღუდოთ მასიური თავშეკვრები და სარიტუალო ღონისძიებების განხორციელება. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ზურა საინტერესო საუბრისათვის. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი იყო გურიის მხარის რწმუნებული ზურაბ ნასარაია.
შეგახსენებთ, რომ ახალი რუბრიკა გაიგემედი COVID-19-ზე ჟურნალისტიკის რესურს ცენტრთან ერთად მზადდება და ის გაეროს ბავშვთა ფონდისა და ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მხარდაჭერით ხორციელდება. ახალი ინფორმაციით COVID-თან მიმართებაში მე ორშაბათს დაგიბრუნდებით, კარგად ბრძანდებოდეთ.